მოგესალმებით მეგობრებო. ეხლა მოდივართ საყინულიდან. მაგისტროლოგი ანა მის მერე იქნება ან აქამდე, რავი, შეიძლება ნანახიო, შეიძლება არა, მაგას მნიშვნელობა აქვს. მიდივართ ჭელიშის მონასტერში. რავი, ნახოთ, ჯერჯერობით გზაზე არაფერი არ ჩანს. ძალიან დიდი მანძილი არ არის დარჩენილი, გარშემო ლამაზი ბუნება არის. ნიკორწმინისგან მოშორებით ვართ. აქეთ არის უკვე ნაძვნარი. ნახოთ, რა იქნება გზაში. ა მონასტერს ასე მიუყვეს, შეიძლება უფრო ტყისკენ იყოს. არ ვიცი, წინასწარ პირველად ვართ აქ. დაბა, შევხვდებით ცოტა ხანში. ჩვენ გვერდზე ჩამოედინება მდინარე შარეულა. დახარჯით რეფერსად. ხო, დახრა ჩავოვლით აწი გვერდს. უბრალოდ ტყეში ვარ ჩვენ, გზის მაღალ მხარეს და ეს არის ქვემოთ. აი უკვე შეიძლება კარგად თქვა და ეხლა კარგად არ გამოჩდება მაინც. თუ კარგად გამოჩდება გაჩვენეთ. ეს შარეულა კიდე ძალიან ცივი, ძალიან სუფთა და ხმაურიანი მდინარეა. ისე ამოთ თქოს რა გამძალთა შეიძლება პირველად მივარ მე მაგალთან. შარეულაზე? მე არა. ისი რა სუფთა, ისი როგორი? აი, არა, კი, ვიცი გამიგია როგორც. იმენა ყველაფერი ჩანდა და ქვებიც კი სუთეთრი იყო, სადაც ვიყავი მე. ხავსის ის ვაფშე, აი მუქიფერის. მუქიფერის ისიც რო არისო, ქვა ის სუთეთრი ქვები და ძალიან სუფთა არის რაღაცნაირი მგონი. კი. ეხა უკვე აი ნაძვნარი დაიწყება შარეულას იქითა სანაპიროდან. აქეთ ჩოლებული ხე. აი ჰიდროელექტროსადგური ეს უკვე შარეულაზე. სუფთა დიდი მდინარეა. ჰიდროელექტროსადგურის გვერდზე ვართ, გზა ყოფილი აქეთ. აი, ნახეაფერ არ დაწყორილი ყველაფერი ჰიდროელექტროსადგურის გამო. თან ახაც კაი ნაწვიმარია. მეგონა აქეთ არისო გზა, რა არ და რუკამას მიჩვენებდა. მე დას გადმოვიდა და თუმე ყოფილა. მდინარე არ დაუჯერე ამათ რა, ვბრუნდებოდი თუკან. მდინარე ჩამოედინება გვერდზევე. წავალთ, დაახლოებით 1 კილომეტრი არის ეხა მონასტერი უკვე. აი, კაშხალი აქეთ ამხრიდან. ესე ჩაიო, ზოგად გიზი ღმა არის, ზოგანა ეკეთ. აქეთ აღარ არის. ბიჭო, ხელები გადავიბანე ფასბურთ ტალახონზე. აქეთ არის მაგარი სიგრილე უკვე. ტელეფონები გავრეცხეთ. ხო, ტელეფონები გავრეცხეთ. შარვალის კაი გასროლი ქონა. სუტალახიანები ვართ რა ფაქტია. ფეხსაცმელების დედაც. ფეხსაცმელები დარჩა და ეგა არა, მაინც ისეთ ეხა არის წინ ვაფშე ლაფი გაჩვენე. ეს მანქანები რო დადიან? ცალკე გვერდზევე მდინარე როა. ხო, მდინარე. ახმოვდა. აი, სად უდაბნო? ა წინ? კი. ჩვენ წინ ყოფ დღეს ეძახიან უდაბნოს. რუკაზეც ეგრე აღნიშნული. ხო, მგონი ეს არის უდაბნო, ადრე ვარ ძალიან პაქშობაში ნაყოფ და კარგად მაგარ მოხდა. მეგობრებო, რატომ ეძახიან ამ დღეს უდაბნოს, არ ვიცი მე ნახდათ. შარჩენ არის წი? დავე, ასე ამაზადგილი კი არის უდაბნოში აქცია. ო, მაგარი საბანავად. კასტრული თუ კასტრულია ბიჭო, გამაგებინე გულსაბოლოს. კასტრული. კარგად შევამოწოთ მაგ. და ანუ მიწიდან ამოდის რა. ეს დინარი, იმიტომ აი ესე ჩაყინული. მაგონი ამ სათავეს ნამყოფ მაგად რა, მაგრამ მიწიდან გამოდიოდა. აი მეგობრებო, მოვედით ჭელიშის მონასტერში, იგივე უდაბნოს მონასტერი რავი. ნახოთ იმე თუ იქნება. წავეკითხოთ აქ. ის არის. ნოა, ის სპეციფიკა საუკუნისაა. მე 11-დან მოიხსენიებო.
ჭელი სურის სახარი. ესე იქნება, კარგად წაიკითხოთ, ჩემთვის აგი ჩუმად წავიკითხო. აუდვენია თე. ხო. პატრობა შუ უყავია ეს. 1930-იან წლებამდე მონასტერში მოვაწეობდა. ნახე. მეგობრებო, ზერად როგორი იყო? ისე ხედეთ. არემონტებს. რამაზა დაღუდგენიათ. თანისი აღდგენია, შეხედე, არ ეტყობა. ხა, ეს კაი აღდგენია. აი ეს არის ბუნებრივი ქვებით და რამე. სერიოზული აღდგენია. მართლა ძალიან კარგი აღდგენია. პატარობა შეუყავი, მგონი მაშინ კაცა ასე იყო ზუსტად. ეხა შევალ ციგნი და გათვალიერებინით, როგორია შიგნით ეკლესია. აა გალესირი. ჩვენ ხატები არ არის, ერთადერთი არის ფრესკა, ეს იტყობა ძველი რაც შემორჩენილი იყო გაჩვენეთ რასაც. როგორი ეკლესია? ხო, მაგარი ეკო აქ. აი წინ და გაჩვენეთ ყველაფერს ზუსტად. ეს ფაცელია. რესტავრაციისას მაინც დატოვეს ძველი სრუტოები ხოთაა. აი ეს სპეციალურად და იმიტომ რომ ანუ ეკლესიის ქვები ძველი უნდა დარჩეს ამ ყოველთვის. ეს რაღაც წელი. ნახე, მონასტერში დაგზავნილი არიან მონასტერში მოღვაწეები, რომლებიც როგორც საყოველთაო განმავლობაში მსახურობენ ჭრისის უდაბნოში ღვთის სადიდი ბრათესები აკვაფინა. ანუ მაგას მეუბნებით. რას? მაინც არ მომსწრე. ეხლა ვიცოდი. ეს არის მეუბნები ძველი ფრესკა შემორჩენილი და დატოვეს. და ეს. ნახე ზეთი. მერანისთვის. აი სანთლები ენთია. ესეც არ გავს საფლავს. არა. ხო, ნახოთ მეგობრებო, იქ იმას საფლავებიც იყოს. უი, კი, აი კი გალავანი. ახეთ როგორი გალავანია? აი ესე მიდის გალავანი. გალავანს მიღმა მიდის ბილიკი. და გაუყვებით, არ ვიცით სად არ იქნება, რამე კარგი ადგილი იყოს, იმიტომ რომ აქ ეზოში ეზოში საფლავები არ ჩანს და მონასტრის ტერიტორიაზეა და მონასტრის ტერიტორია შეიძლება ბევრად დიდი იყოს კიდევ. ნახოთ აბა, მაინც. წამო. ესეთ ლამაზ ტყეში ვართ. მაინც ვერ ხვდები უდაბნოს ტყე რატო ქვია. ქსელები. აქ ჯერ კიდევ სველია ბალახი. შეიძლება იწვიმა ერთილასაც არ არის გამორჩეული. ან ზერო არ მოადგა ჯერ. აქაც პატარა საქეიფო ადგილები, აი კოცონის დასანთებად და რამე. და აქაც ნახე შენობა რაღაც. ანგრეები ახაც. ესე იგი ტერიტორია ჯერ კიდევ არის მან. მეგობრებო, გამოუყევით ამ ბილიკს, მაგრამ წდება. წდება აქ, აი. აღარა გადასასვლელი, ან პირდაპირ მდინარე მიდის.
და ანუ აქ ვაწყობ რომ დასრულდა ჩვენი და მონასტერში მოღვაწეები ეტყობა ან მონასტრის შიგნით არიან არა როი ყოფილი გამოვიდა რასი ზამე ან მუზეუმ მოღვაწეები ხვები აა დაგძალულები აა შეგარ ან შეიძლება მონასტერში არიან დაგძალულები ან გარეთ იმიტომ გარეთ ვინაიდან ეხა რესტავრირება იყო ჩატარებული რაღაც და იყო თქვა დაალაგებული ცოცხალი ბერები როგორც ჩანს არ არიან ხო რესტავრაცია უტარდება ამჟამად და მწასლები არიან ხო მერე კარგი იქნება უკვე მოხატული ტაძარი ძალიან ამაზი იქნება თუ მოხატეს ხო იმედია მოხატავენ და რავი მეგობრებო აქ შეწყვიტავთ დღევანდელ ამ ლოქს ბჯუეთ რა მცენარეა ისი რაღაცა უცნაურია გაზნაურია აი ბჯუეთებია ამაზიც ან მაგიტო გითხარი ან მეგობრებო აქა რაღაც სცენარე რომელიც გავს თითქოს უდაბნო სცენარია ანუ არც ფოთოლი არა აქ აი რამდენია რომეთა მივიდი აღარ ვიცი გზაშიც ნახავდით ალბათ არც ფოთოლი არა ხარებია პროსტო აქ წვრილი ტოტები შეიძლება მაგიტო დაარქვეს უდაბნოს ტყე იმიტომ რომ ტყეში მოდებულია აი ხა რო აიხედები ზემოთ სუეგენია დაუვალია ხო ალბათ მაგიტო მქვია ჩემი აზრით ეგ არის ერთადერთი მიზეზი რის გამო დაარქვეს უდაბნოს ტყე და თქვენ თუ დააკომენტარეთ ხო მოკლედ მეგობრებო გემშვიდობებით არ დაგავიწყეთ ახის გამოწერა მეგობრებსაც გაუზიარეთ ეს ვიდეო და აბა ნახვამდის შევხვდებით შემდეგ ვიდეოში